აი ხიდის თავშევგრათა პირობა ჩვენ გავხდეთ ღვიძლი ძმანია ჩაუხდეთ მუხრანა ბატონსა ბებრისციხე საქართველოს ერთ-ერთი ისტორიული ძეგლია და ამავე დროს ქართული საბრძოლო ისტორიის განუყოფელი ნაწილი. ციხესიმაგრეები იმ ადგილს წარმოადგენს, სადაც მებრძოლები ბანაკდებოდნენ ომიანობის დროს და საიდანაც აწარმოებდნენ საბრძოლო მოქმედებებს. რა თქმა უნდა, 21 საუკუნეში ციხესიმაგრეებმა დაკარგა საბრძოლო დანიშნულება, მაგრამ მათ მაინც დარჩათ ისტორიული ღირებულება. ისინი დგანანდა გადმოყურებენ საქართველოს, როგორც ისტორიული პროცესების მოწმეები და ისტორიულად ქართველთა ლაშქრობების, მათი გამარჯვებებისა თუ დამარცხებების მონაწილე. კავშირი ქართული საბრძოლო ხელოვნების ვარჯიში ბებრისციხესა თუ მის შემოგარენში არის უბრალოდ გახსენება იმ საბრძოლო ისტორიის, როდესაც ქართველი კაცები, ქართველი მეომრები თავიანთი ოჯახების და საქართველოს დასაცავად ბებრისციხიდან ხმალმოღებულები უწევდნენ წინააღმდეგობას მტერს. კავშირი ქართული საბრძოლო ხელოვნება არის ორგანიზაცია, რომელიც უკვე მრავალი წლების განმავლობაში ორთაბრძოლების ეროვნული სახეობების, ფარეკაობების, ხანჯლაობებისა და სხვა ბევრი საბრძოლო სახეობების აღდგენა პოპულარიზაციას ეწევა საქართველოს ტერიტორიაზე. საბრძოლო ხელოვნების, როგორც კულტურისა და ისტორიის განუყოფელი ნაწილის. კავშირი ქართული საბრძოლო ხელოვნების ორგანიზაციაში ყველა თაობისა და ასაკის ადამიანები საქმიანობენ და იზიარებენ იმ ცხოვრების წესს, რომელიც არის სიბრძნე, სამართლიანობა და ძალა. კავშირი ქართული საბრძოლო ხელოვნების უცვლელი მიმართულება და მისი საქმიანობის გამსაზღვრელი. არსებობენ ორგანიზაციის დამფუძნებლები, რომელთა ცოდნის ხაზიც იმ უკვე ხანდაზმული წინაპრებისგან მოდის, რომლებმაც გადმოსცეს საბრძოლო ხელოვნების მესვეურთ ბრძოლის ხელოვნების ფრაგმენტები და ეს ცოდნა იერარქიულად გადაეცემა ორგანიზაციის ქართული საბრძოლო ხელოვნების ყველა რგოლს, უფროსი თაობებიდან უმცროს თაობებამდე. ასე იყო საქართველოში ისტორიულად. ერთ ქართველ გამოცდილ მებრძოლს და კაცს თავის ადგილას 10 და 20 თავისნაირი უნდა დაეტოვებინა. ეს კავშირი ქართული საბრძოლო ხელოვნების თითოეული წევრის წმინდა წესია. განმაგებს სიბრძნით, ვიღებ ძალას და ვემსახურები სიმართლეს. შეიძლება ცოტა პათეტიურად ჟღერს, მაგრამ ეს კავშირი ქართული საბრძოლო ხელოვნების და თითოეული მისი წევრის მიმართულებაა იმ საწყისებისკენ, რომელიც ადამიანის იდეა გახლავთ. Oh,
უკან გადიხარ ძან.